მგონია რომ ინგლისური ვიცი, მაგრამ ენა მიცის ხოლმე დავიწყება, ხომ იცით რა და მინდა რომ ძალიან მაგრად ვიცოდე სულ, ამიტომ მოვედი და დამხვდა ასეთი რაღაცა ბიზნეს ინგლისური, ასეთი კურსი სამთვიანი, რომელმაც ძალიან მომხიბლა, დამაინტერესა და ვფიქრობ, რომ აი ამ მიმართულებით უფრო მეტის წაღება შემიძლია აქედან, ამიტომ ჩავეწერე ბიზნეს ინგლისურზე და ძალიან კმაყოფილი ვარ. ბევრი წელია, ძალიან ბევრი წელია სულ მესმის ბრიტანული ცენტრის შესახებ, სხვადასხვა ადამიანებისგან, კომპანიებისგან, ორგანიზაციებისგან, იმიტომ რომ აქ როგორც ვიცი, კორპორატიულადაც დადიოდნენ, თუ ისინი დადიოდნენ მათთან და ხო, ყოველთვის ისეთი რა, ე თვითონ ფიდბექი რაც დაილექა, ანუ უკუ კავშირი თუ რა ქვია, უკუ შედეგი თუ რაც არის, იყო სულ დადებითი და ამიტომ ყოველთვის მახსოვდა და ვფიქრობდი, რომ თუ როდეს მე დამჭირდება ან ჩემ მახლობელს დაჭირდება, აუცილებლად იქ უნდა მივიდე. ქალანის მეთოდის სწავლა აღმოჩნდა უცნაურად იოლი, იმიტომ რომ ბევრი ძალისხმევის გარეშე რაღაცებს ვსწავლობ და ამას არ ვიყავი მე მიჩვეული, სხვანაირად ვსწავლობდით ბავშვობაში და სტუდენტობაში. ამიტომ ხო, გამაოცა აი ამ ამბავმა რა, ძალიან მარტივად ვსწავლობ.